აპრილის თვეში რუსთავში ქვეწარმავლების გამოჩენის 4 შემთხვევა დაფიქსირდა. ამის შესახებ ტევე ქვემოქართ რუსთავის საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და უსაფრთხო გარემოს ცენტრში განუცხადეს. ცენტრის დირექტორის დავით ბეგაშვილის თქმით, 4-ვე მისამართზე სამსახურის თანამშრომლებმა ქვეწარმავლების გაუნვებელყოფა მოახდინეს. ბეგაშვილი მოსახლეობას მიმართავს, რომ მსგავსი ფაქტების დაფიქსირების შემთხვევაში სამსახურს დაუყოვნებლივ მიმართონ. მისივე ინფორმაციით, პრევენციული ღონისძიებები აღნიშნული კუთხით რუსთავში უკვე აპრილის თვიდან მიმდინარეობს, თუმცა ამ ეტაპზე პანიკის საფუძველი არ არსებობს. როგორც ცენტრში აცხადებენ, რუსთავსა და მის შემოგარენში ბოლო წლების განმავლობაში სიცოცხლისთვის საშიში ქვეწარმავლების გამოჩენის შემთხვევები პრაქტიკულად არ დაფიქსირებულა. ება დათვალიერება იმ ადგილების, სადაც თეორიულად არსებობს შანსი, რომ მეტწილად შეხვდეს ქვეწარმავალი, იყო 4-5-მდე გამოძახებაც იყო უკვე, ნუ ორჯერ ხლიკი იყო დაფიქსირებული, თუმცა რა თქმა უნდა, ეს ქვეწარმავალი ჩვენი მხრიდან რეაგირება მოხდა და მოხდება ყოველთვის. მოგეხსენებათ, რუსთავი ტერიტორიულ გეოგრაფიულ მდებარეობიდან გამომდინარე სეზონურად აქტიურდება ქვეწარმავლების თემა, მაგრამ წლების გამოცდილება გვაძლევს იმის იმედს და საფუძველს, რომ ადამიანისთვის საშიში ქვეწარმავალი ან ძალიან იშვიათად, ან ფაქტიურად არ ხვდება. თუ შეხვდება, შეხვდება ნებისმიერ მოქალაქეს დაკავშირების შემთხვევაში, 24 საათის განმავლობაში ჩვენი სპეციალისტები გავლენ ადგილზე და გაუნებელყოფენ.